Крамши ღვთისმშობლის მიძინების ტაძარში ერთობლივი წირვა ლოცვა რუსეთისა და საქართველოს კათოლიკოს პატრიარქებმა აღავლინეს დღეს მოსკოვის მიტროპოლიტი წმინდა ფილიპეს ხსენების დღეა. Ლოცვის დასრულების შემდეგ პატრიარქებმა მრევლს მიმართეს, სადაც რუსეთის პატრიარქმა ილია მეორეს ღვაწლზე ისაუბრა. Საქართველოს კათოლიკოს პატრიარქმა კი რუსეთ-საქართველოს შორის ურთიერთობების გაუმჯობესებას გაუსვა ხაზი. Რუსეთის პატრიარქმა ილია მეორეს აჩუგრათ ალექსანდრე ნეველის წმინდა ნაწილები გადასცა, მისი თქმით სურს რომ სიწმინდეები საქართველოში ალექსანდრე ნეველის სახელობის ტაძარში დააბრძანონ. Საქართველოს პატრიარქმა კი კირილს წმინდა ნინოსა და ღვთისმშობლის ხატები გადასცა საჩუქრად. Შეგახსენებთ, ილია მეორე მოსკოვში გუშინს მართლმადიდებელი ერების ერთობის ფონდის პრემიით დააჯილდოვეს, ხვალ კი პატრიარქი რუსეთის პრეზიდენტს შეხვდება.